Реформების გატარების სურვილი თუ იმიტირებული პროცესი, რისთვის იწვევს ქართული ოცნება ოპოზიციურ პარტიებსა და სამოქალაქო სექტორს. ხვალ პარლამენტში პირველი შეხვედრა გაიმართება, სადაც ცხრა დათქმის შესახებ იმსჯელებენ. Поляризация дадзлева конкурент унариани сарчено процессис узрунолқопа сасамартло реформа коррупциис цинаамдек брзола адамянис упребебис дацвис стандартебис гаумжобесеба да самокалко сектортан тарамшомлоба эс арасрули чамонатвалия им сакитхебиса ромлис гаршемоц мартвел партияс конкретули набиджебис гададгма евалеба винчдеба хелисуфлебастан ертад молапарекебис магидастан да ромели партия этишеба процесс тамта джанадзе деталебит уортдеба формулас этерс Реалурат ხვალინდელი შეხვედრა ცხრა დათქმის შესრულების კუთხით ეს არის ერთგვარი მოსამზადებელი პროცესი სამომავლო თანამშრომლობისთვის, თუმცა ოპოზიციის პრაქტიკულად სრული უმრავლესობა სკეპტიკურად არის განწყობილი ქართულ ოცნებასთან რომელიმე სამუშაო პროცესში წარმატებასთან დაკავშირებით. Თუმცა ამის მიუხედავად მაინც ფიქრობენ, რომ ამ შესაძლებლობაზე უარის თქმა არასწორი იქნება. Ერთადერთი ოპოზიციური პარტია, რომლის მკაფიო პოზიცია ერთობლივ მუშაობასთან დაკავშირებით უცნობია, არის ლელო, რომელიც აცხადებს, რომ ცხრა დათქმის შესრულების კუთხით ლელოს გეგმა საზოგადოება ხვალინდელი ბრიფინგზე შეიტყობს. Антикоррупционული მიმართულებით არსებული ხედვა თუ სასამართლოს რეფორმირების შინაარსისგან დაცლილი პროცესი ოპოზიციის აზრით შეიცავს ღია მინიშნებას, რომ ხელისუფლების რეალური მიზანი ევროინტეგრაციის პროცესი და რეკომენდაციების შესრულება სულაც არ არის. საქართველოს ეროვნულ ინტერესებშია, რომ საქართველო დაჩქარებულად გაწევრიანდეს ევროკავშირში, ამისთვის გვჭირდება ცხრა დათქმის შესრულება და ეს ყველაფერი გვჭირდება იმიტომ, რომ საქართველოდან ხალხი არ გარბოდეს და საქართველოში იქნებოდეს ღირსეული და მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები. ჩვენ გვჭირდება ამისთვის ევროკავშირში ინტეგრაცია. ამასაც წინააღმდეგება ქართული ოცნება. ამიტომ ჩვენ ყველა ფორმატში, მათ შორის ხვალინდელ ფორმატშიც მივიღებთ მონაწილეობას, იმიტომ რომ ქართულ ხალხს კარგად დაუხსნათ, ვინ აკავებს საქართველოში მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნას, ვინ აკავებს საქართველოში სიღარიბის დაძლევას და ვინ არის ის, ვინც მხოლოდ იპარავს და არ უნდა ქვეყანაში საქართველოს ევროინტეგრაცია. ჩვენ ხვალ დილით გვექნება ბრიფინგი, სადაც ლელო დააფიქსირებს თავის არა პოზიციას ამ საკითხებზე, პოზიცია არ არის საკმარისი გეგმას ამ თემასთან მიმართებაში. ევროკავშირი საქართველოსგან ითხოვს რეფორმებს. ევროკავშირი საქართველოსგან ითხოვს ცვლილებებს. სამუშაო ჯგუფით გაკეთდება ეს თუ სხვა ფორმით, ეს არ არის გადამწყვეტი. მათ მთელი თვეების განმავლობაში თემად აქციეს სამუშაო ჯგუფები და არა ის თვითონ რას აპირებდნენ და რას აკეთებდნენ. მნიშვნელობა აქვს, არის თუ არა ქართული ოცნება ის პოლიტიკური ძალა, რომელიც საქართველოში განახორციელებს ცხრა რეფორმას, რამაც ეს ქვეყანა უნდა წაიყვანოს ევროპისკენ. არ არის რამე მოლოდინი, რომ რამე არსებით რეფორმას განახორციელებს ოცნება, ამის მოლოდინი რა თქმა უნდა არ მაქვს, მაგრამ მე ჩემი ვალდებულება მაქვს ბუნებრივი ამომრჩეველი საზოგადოების წინაშე და ასევე ევროკავშირის, ანუ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებსაც აქვთ მოლოდინი, რომ ოპოზიცია, პასუხისგებლიანი ოპოზიცია ყოველ შემთხვევაში მიიღებს მონაწილეობას სამუშაო პროცესში. პირველ რიგში მნიშვნელოვანია თავად ფორმატი, ეს არ არის სამუშაო ჯგუფი, არამედ ეს არის სამუშაო შეხვედრა და ქართულსაბამ თავად თქვა იმ გეგმაზე უარი, რომელიც ევროკავშირს წარადგინა სამუშაო ჯგუფების უარყოფით სასამართლოს რეფორმასთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის შენიშნებზე უარს ამბობდა ქართულის უმა ყველას გვახსოვს, ისევე როგორც ანტიკორუფციულ გეგმასთან დაკავშირებით ჯერჯერობით არაფერი არ არის ნათელი. ამიტომ მიუხედავს იმისა, რომ დიახტეპიკულად ხარ განწყობილი, მე ფიქრობ ამას იქნება ქართულის მისვით ძალაუფლების შენარჩუნების წელი და არა ცხრა რეკომენდაციის განხორციელების, რა თქმა უნდა მონაწილეობის მიღებას ვაპირებ. Ცალკეული პოლიტიკური პარტიებისა და მართველი ძალის უფრო დეტალური ხედვები ცნობილი ხვალინდელი სამუშაო პროცესის განმავლობაში გაირკვევა. ამავე შეხვედრის შემდეგ უფრო შესაძლებელი გახდება პროგნოზი, რამდენად შეძლებს ქართული პოლიტიკური სპექტრი საერთაშორისო პარტნიორების მოთხოვნის შესრულებას ერთობლივი მუშაობის გზით მოახერხონ ქვეყნის ევროინტეგრაცია.